გამარჯობა მეგობრებო, ჯერ ხედ შევხედოთ რა მაგარ ადგილას ვართ, რა მაგარ ვერანდაზე. ეს ვერანდა არის დაახლოებით 40 კვადრატი, შეიძლება ცოტა მეტი, ცოტა ნაკლები. მთლიანი ბინის ფართი კი არის 213 კვადრატი. ეხლა შევიდეთ ამ ბინაში, ეს არის უცხოვრებელი, გარემონტებული ბინა, რომელიც იყიდება კაკასის ფასში. ამ ადგილას კაკასები იყიდება ამ ფასში. ჩვენ ვართ გორგასლის ქუჩაზე, კწანიში, საუკეთესო ადგილას. აევნიდან ამ დიდი ვერანდიდან შემოვდივართ მისაღებ ოთახში. თქვენს უკან, აი კამერის უკან ჩვენ ვხედავთ არის სამზარეულო, იზოლირებული სამზარეულო, ჩაშენებული ტექნიკით. აქედან გადიხართ ისევ იმ აივანზე, მე მგონი სწრაფად დავათვალებთ მთელი სახლი. ეხლა ჩვენ ისევ დავბრუნდეთ მისაღებ ოთახში და ამ სახლს აქვს ორი სველი წერტილი და სამი საძინებელი. ერთი მათ შორის არის master bedroom-ი, აი აქ არის კედელში ჩაშენებული კარა და შეგვიძლია გავაღოთ. და აი ჯერ შევიდეთ master bedroom-ში. აქეთ არის სტანდარტული სველი წერტილი, თავისი დუშკაბინით, თავისი ყველა ნაკოლაფრით. აქ არის აი ეს საძინებელი, თავისი კარადისთვის გამოყოფილი სივრცით, აქეთ არის პატარა სარკეც და აქედანაც გადიხართ ამ დიდ ვერანდაზე. ეხლა გავალთ კიდე ჩვენ ორ პატარა შედარებით პატარა საძინებელს, რომელსაც master bedroom-ი არ აქვს, თუმცა ორივე საძინებელს აქვს ასევე აივანი და შეგვიძლია ისე იმ აივანზეც გავიდეთ. აი ეს არის ერთი შედარებით მცირე ზომის საძინებელი, რომელიც შეგიძლიათ მოაწყოთ თქვენი გემოვნებით. მოდი აქეთ გავიდეთ, შემდეგ საძინებელში გავიდეთ. აქაც არის კიდევ ერთი ადგილი საძინებლისთვის. როგორც თქვენ დაგჭირდებათ, შეგიძლიათ კაბინეტი მოაწყოთ და აქედან გავალთ ჩვენ ისევ აი საერთო აივანზე, რომლიდანაც აი ესეთი შესანიშნავი ხედია სიმწვანეში, მათ შორის სამების საკათედრო ტაძარი ჩანს და ეს კწანისის. თქვენ თვითონ ხედავთ, არის უნიკალური ბინა, უნიკალურ ადგილას, უნიკალური ხედით და უნიკალური ფასით. კარკასის ფასში იყიდება ეს ბინა. ეხლა არ ვიცი რა იქნება მომავალში, ამიტომ იჩქარეთ, დაგვირეკეთ და შეიძინეთ ეს არაჩვეულებრივი ბინა არაჩვეულებრივი ხედებით.